აპირებს თუ არა ივანიშვილის გუნდი რუსულ კანონთან მიბრუნებას. საზოგადოების მძლავრი წინააღმდეგობისა და ოცნების უკან დახევის შემდეგ, ახლა უმრავლესობის წევრები კვლავ კანონის უპირატესობაზე ალაპარაკდნენ. პროპაგანდისტულად იყენებენ ევროპულ პრაქტიკას. ევროპარლამენტი 10 წლის წინ შემოღებული ლობისტური ორგანიზაციების რეესტრის გაფართოებას გეგმავს, რაც ივანიშვილის გუნდმა რუსული კანონის გასააქტიურებლად გამოიყენა. ოცნება არაფერს ამბობს იმაზე, რომ თუ დასავლეთი რეესტს მტრულად განწყობილი სახელმწიფოების გავლენისგან დასაცავად ქმნის, საქართველოს ხელისუფლება კანონმდებლობით სწორედ მეგობარი ქვეყნების შეზღუდვას გეგმავს. რუსული კანონპროექტი ხელისუფლებამ გაიწვია, მაგრამ ვერ დაივიწყა. მრავალათასიანი აქციების მიუხედავად მართველი ძალა ჯიუტა დამტკიცებს, რომ მთავარი პრობლემა არა კანონპროექტის რუსული ხელწერა, არამედ მისი ხალხისთვის არასათანადო ახსნაა. მას შემდეგ, რაც ევროპის სახალხო პარტიამ უცხოური აგენტების რეგისტრაციის შესახებ კანონის ევროკავშირში შემოღების ინიციატივა წამოაყენა, გაწეულ კანონპროექტზე ხელისუფლება ახალი ენერგიით ალაპარაკდა. ჩვენ ახსენეთ DPP-ს ინიციატივა, რომელიც უკავშირდება ამერიკული კანონის, ეგრეთ წოდებულ ფარას ანალოგიის შემოღებას, რომელიც გახდება სავალდებულო ევროკავშირისთვის. ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროცესს, ამ ინიციატივის განხილვას ყურადღებით დავაგვირდებით. პრემიერს არ უხსენებია, რომ ევროპარლამენტში ლობისტური ორგანიზაციების რეესტრი უკვე 10 წელია არსებობს და რეალურად ამერიკული კანონის ევროპულ ვერსიაში ევროპარლამენტარებმა სწორედ ამ რეესტრის გაფართოება დახვეწა იგულისხმეს. სახალხო პარტიის ინიციატივა არის მთავარი მტკიცებულება იმისა, რომ საქართველოში ადგილი ჰქონდა რამდენიმე დღის საუკუნის აფიორას. რაც საქართველოში მონათლეს რუსულად, ის ამერიკულია ევროპაში, ის ამერიკულია კანადაში, ის ამერიკულია ავსტრალიაში. არც მდინარაძეს უხსენებია, რომ ევროპაში, კანადასა და ავსტრალიაში უცხოური აგენტების შესახებ კანონი რეალურად ქვეყნებს მტრულად განწყობილი სახელმწიფოების ლობისტური გავლენებისგან იცავს და არა სამოქალაქო საზოგადოებისგან. აიმ ვითარებასთან დაკავშირებით, რაც ევროპარლამენტში გამოვიდა, კიდევ ერთხელ გამოჩნდა აუცილებლობა ლობისტური საქმიანობის, ხაზგასმით მინდა ვთქვა, ლობისტური საქმიანობის გამჯერვალეობის. არაფერი საერთო ამას დემოკრატიის, ადამიანის უფლებების დამცველი ორგანიზაციების საქმიანობასთან, საგანმანათლებლო საქმიანობის განმახორციელებელ ორგანიზაციებთან და მათ მიერ აგენტებად დარეგისტრებასთან არაფერი საერთო არ აქვს. IPP-ის ინიციატივაში საუბარი არის რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებზე, ირანიდან მომდინარე საფრთხეებზე და ასე შემდეგ. ასად არ არის საუბარი, რომ ევროკავშირის ქვეყნებიდან მოდის ამ საფრთხეები. ხარიბაშვილს უნდა, რომ შეტენოს ახლა ამ პროცესში, რომ რუსულ კანონს, რომელსაც იღებდნენ ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ და სამოქალაქო სექტორის მედია თავისუფლების წინააღმდეგ, თითქოს ეს იყო კარგი. რუსეთისგან მომდინარე საფრთხის პირობებში რატომ გადაწყვიტა ქართულმა ოცნებამ ქვეყანა ევროკავშირის ქვეყნებისგან დაფინანსებული არასამთავრობო სექტორისგან დაიცვას გაუგებარია. მართველი გუნდის მცდელობა მუდმივად ისაუბროს გაწეული კანონპროექტის სიკეთებზე, ოპოზიციას უჩენს განცდას, რომ რუსული კანონის გაცოცხლების სურვილს ხელისუფლება ვერ ერევა. ქართულ სინამდვილეში მათ მიერ ინიცირებული კანონპროექტი არის შინაარსით რუსული კანონი, იმიტომ რომ ეწინააღმდეგებოდა ევროპულ და დასავლურ ღირებულებებს. ამიტომ გამოვიდა ხალხი ქუჩაში, ამიტომ გააპროტესტა, ამიტომ ცეცხლის თამაშს თავი დაანებონ. სინამდვილეში ფარა, ანუ იგივე უცხოელი აგენტების რეგისტრაციის შესახებ კანონი ამერიკის შეერთებულ შტატებში 1938 წელს მესამე რაიხის ნაცისტური პროპაგანდის გავლენისგან დასაცავად მიიღეს. მოგვიანებით ცივი ომის პერიოდში ამ კანონს კომუნისტური იდეოლოგიის გავლენებისგან თავიდან ასარიდებლად იყენებდნენ. ბოლო წლებში ფარას მეშვეობით შტატებში რუსული, ჩინური და ირანული გავლენების პრევენცია ხორციელდებოდა. შესაბამისად, ევროპის სახალხო პარტიის ინიციატივის ოცნებისეულ განმარტებას საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი კახა გოგოლაშვილი სპეკულაციას და მოსახლეობის მანიპულირების მცდელობას უწოდებს. სინამდვილეში ევროპარლამენტის სახალხო პარტიის სამმა წევრმა გააჟღერა ასეთი იდეა და ეს ეხებოდა ევროპარლამენტთან არსებული ინტერესთა ლობისტი ორგანიზაციების რეესტრის გაფართოებას და დახვეწას. ეს რადიკალურად სხვა რამეა და უკვე 10 წელია არსებობს ევროპარლამენტში. საქართველოში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების უმრავლესობა დასავლეთის დონორების დახმარებით ფუნქციონირებს. შესაბამისად, რატომ იცავს ქვეყანას ოცნება მეგობრებისგან, ამის პასუხის ერთ-ერთი ვერსია საზოგადოებას რამდენიმე დღის წინ აქციის მონაწილეებმა შესთავაზეს. უცხოური აგენტების შესახებ კანონპროექტს დღეს ბრიუსელიდანაც გამოეხმაურნენ. ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტერბენგმა განაცხადა, რომ ეს კანონპროექტი ევროატლანტიკურ მისწრაფებებს ეწინააღმდეგებოდა და სწორი ნაბიჯი იყო საქართველოს პარლამენტის მიერ ამ კანონპროექტის უკან გაწევა.
So I welcome the decision by the Georgian parliament. მივესალმები საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილებას, რომ ჩააგდო ან უკან გაიწვია უცხოური გავლენის თუ უცხოური აგენტის შესახებ კანონპროექტი, რადგან ის შეუთავსებელია ევროატლანტიკურ ღირებულებებსა და ფუნდამენტური თავისუფლებების დაცვასთან. ასე რომ მივესალმები, რომ ამ წინადადებას მხარი არ დაუჭირა პარლამენტმა თბილისში. მოუწოდებ საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს იმუშაონ ერთად სასწრაფოდ საჭირო რეფორმებზე. რა თქმა უნდა, ამ რეფორმების შესასრულებლად საქართველოს მთავრობასთან ნატოც მუშაობს, რომ გაძლიერდეს დემოკრატიული ინსტიტუტები, დემოკრატიული კონტროლი უსაფრთხოების სამსახურზე და ასევე კორუფციასთან ბრძოლა. ქართველმა ხალხმა ნათლა დაჩვენა, რომ მათ სურთ დემოკრატიული განვითარებული საქართველო, რომელიც ინტეგრირებულია ევროატლანტიკურ რეგიონში და ნატო გააგრძელებს პარტნიორობას ამ მისწრაფებებში. საქართველოს უცხოელი პარტნიორების განცხადებებიდან გამომდინარე რჩება შტაბეჭდილება, რომ ქართველი ხალხის უკეთ ეცნით მათ, ვიდრე ქართულ ოცნებას, რადგან დღეს მთელი დღის განმავლობაში ქართული ოცნების ლიდერები ირწმუნებოდნენ, რომ უცხოური გავლენის შესახებ აგენტების კანონპროექტი უბრალოდ მათ სწორად ვერ განუმარტეს ხალხს, თორემ ევროატლანტიკურ ფასეულობებთან აბსოლუტურ თანხვედრაში იყო.